Brasil. საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი უმძიმესი არის აგვისტოს ომი, როდესაც ჩვენის ქვეყანა გახდა კიდევ ერთხელ აგრესიის მსხვერპლი რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ამდენად ეს დღე თითოეული ქართველისთვის არის უაღრესად მტკივნეული და ამავე დროს იმ ჩვენი ბიჭებიც, ვინც გმირულად დაიღუპნენ, მათი მაგალითი არის ჩვენი მომავალი თაობისათვის. მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა გიყვარდეს შენი სამშობლო. დღეს საქართველოში არის ჩვენი უახლესი ისტორიის ერთ-ერთი უმძიმესი დღე. ეს არის გლოვის დღე 8 აგვისტო. და დღეს ჩვენ ზუგდიდში ჩვენი გმირების უკვდავსაყოფად გავხსენით მონუმენტი, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ამ ძვირფასი ადამიანების ღვაწლს სამშობლოს წინაშე. მე მინდა ქედი მოვიხარო მათ წინაშე და მადლობა უთხრა სამშობლოს მიმართ გაწეული დიდი ღვაწლისთვის და თავდადებისთვის. დღევანდელი დღე საქართველოს ისტორიაში არის ტრაგიკული დღე და ამავდროულად არის სიამაყის დღე. მე ქეცვიყრი, ვიხდი ჩვენი ჯარისკაცების წინაშე და იმედი მაქვს და ღმერთმა ქნას, რომ ჩვენი საქართველო გამთლიანებული ყოფილიყოს, როგორც მათ სურდათ.